სოფელ დირომში დორი გამართა შეჯიბრში მონაწილეობა როგორც ადგილობრივებმა ასევე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მოწვეულმა მხედრებმა მიიღეს. ტრადიციული დორი უკვე მესამე ტარდება პარტია ლელოს ადგილობრივი ორგანიზაციის ორგანიზებით. ტურნირს პარტიის ლიდერები ესწრებოდნენ. გამარჯვებულებს ფულად ჯილდო და სიმბოლური პრიზები გადასცეს. დოხში მონაწილეობს წელს 25 ცხენოსანი და ცხენი, რაც ძალიან დიდი არის წინა წელთან შედარებით რაოდენობით და მინდა მადლობა გადაუხადო ამ არაჩვეულებრივი ღონისძიების ორგანიზატორებს. ეს ტრადიცია გაგრძელდება ქართულ ადამიანში, ქართულ კაცში, ქართულ ხალხში ყოველთვის იყო ამ არაჩვეულებრივი ცხოველის მიმართ მეგობრობა და სპეციალური დამოკიდებულება და ეს ტრადიცია უნდა შენარჩუნდეს საქართველოში, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ახალგაზრდა თაობამ, მომავალმა თაობამ სუსტად გაიგოს რა არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, რა არის სპორტული ჟინი.